თვითრწმენა. თვითრწმენა არის ყველაფერი. მთავარია გჯეროდეს საკუთარი შესაძლებლობების. ჩემი აზრით, ძუძუს კიბოსთან ბრძოლა არ არის მხოლოდ ფიზიკური გამოწვევა, არამედ ეს ემოციური და ფსიქოლოგიური ბრძოლაცაა. თვითრწმენის შენარჩუნება ამ პროცესში უმნიშვნელოვანესია. ძუძუს კიბოს დიაგნოზი ბევრისთვის შოკის მომგვრელი და დამთრგუნველია. თუმცა ამ დროს მებრძოლი სულისკვეთება და პოზიტიური განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კი ქალებს განსაკუთრებულად გვახასიათებს. დიაგნოზის მიღება და მკურნალობის პროცესი შეიძლება იყოს ერთ-ერთი ყველაზე რთული და გამოწვევებით სავსე პერიოდი შენს ცხოვრებაში. თუმცა ამ ბრძოლაში თვითრწმენის გაძლიერება არის უმნიშვნელოვანესი, რომელიც დაგეხმარება არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ ემოციურად და მენტალურად გაუმკლავდე ამ გამოწვევას. მე როგორც პარაოლიმპიელს თვითრწმენა დამეხმარა, რომ დაბრკოლებებსა და სირთულეებს გამკლოვებოდი და ვყოფილიყავი იქ, სადაც ახლა ვარ. თუ ახლა ამ ვიდეოს უყურებ და დიაგნოზის გეშინია, მინდა მოგმართო შენ, ნუ შეშინდები. თავი მაღლა ასწიე და იბრძოლე. იბრძოლე მომავლისთვის, იბრძოლე საყვარელი ადამიანებისთვის, იბრძოლე სიცოცხლისთვის.